ეს დღე ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს. Ეს არის დიდი ტრაგედია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის. Ამ დღეს 13 ივნის შეეწირა ჩვენი არაერთი მოქალაქე და ჩვენ დღეს გამოვხატავთ მათი ხსოვნის წინაშე. Პატივისცემას პატივს მივაგებთ მათ ოჯახებს. Კიდევ ერთხელ მინდა რომ მიუსამძიმრო ეს დიდი ტრაგედია. Მეორე მხრივ ამ ტრაგედიამ გახსოვთ კარგად რომ გაერთიანა მთელი ჩვენი საზოგადოება, მთელი ჩვენი ხალხი ერი, ჩვენი ახალგაზრდობა და არნახული წარმოუდგენელი სოლიდარობა გამოხატეს მაშინ ჩვენმა ახალგაზრდებმა. Რა თქმა უნდა ჩვენ ეს დღე გვახსენებს რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მუდამ მობილიზებული, ჩვენ უნდა ვიყოთ ყოველთვის ზრუნველი ამ ოჯახებს რა თქმა უნდა ჩვენ მაშინ მთავრობამ ყველაფერი ასე ვთქვათ გააკეთა, მაქსიმუმი გააკეთა რაც გასაგებია იმ დროს და კიდევ ერთხელ მე მინდა რომ პატივი მივაგო მათ ხსოვნას.